აი ჩაიხანებში ყველას მეთად ამაზე მიდის საუბრები, ხო? აი როგორ მიდის სამოქალაქო ინტეგრაცია, რა ხდება ზოგადად საქართველოში, რა ხდება რეგიონში. აი გვინდა იმას რომ აი თვითმართველობა ხო თვითმართველობის იდეაც ზოგადად ამაში მდებარეობს, რომ აი პირდაპირ შევიდეს კომუნიკაციაში მოსახლეობასთან. სულ კონტაქტზე უნდა იყოს მოსახლეობასთან. მაგრამ რას მერასაც ახლა ამ განსაკუთრებით კი ამ ბოლო დროს ხედავ, უფრო მოჩვენებით ხასიათისა. ხედავენ, ატარებენ შეხვედრას, იქ მონაწილეობს ხალხი, მაგრამ უფრო მოჩვენებითი სახითა. მე ვარ რაშან ზიადალიევი, მარნეულიდან. ჩვენ რეგიონში, როგორც ვიცით, და არა მხოლოდ ჩვენ რეგიონში არსებობს ძალიან ბევრი პრობლემა ეთნიკურ უმცირესობების სამოქალაქო ინტეგრაციასთან დაკავშირებით. არა მხოლოდ ხო სამოქალაქო ინტეგრაცია, ასევე არსებობს ეკონომიკური პრობლემები, სოციალური პრობლემები, პოლიტიკური პრობლემები და ეს აი მოღვალეობული საბჭოთა კავშირის დაშლიდან უკვე გრძელდება. კი, რა თქმა უნდა, მე პოზიტივს და პროგრესს ხედავთ, რადგან ბევრი რამე შეიცვალა აი წინა 10 წელთა შედარებით, მაგრამ ფიქრობ რომ მაინც და მაინც არსებობს სხვადასხვა პრობლემები საზოგადოებაშიც, სხვადასხვა პრობლემები ხელისუფლების აღქმიდან გამომდინარე. აი ყოველთვის ვამბობ იმას, რომ ეთნიკური უმცირესობები კი მზად არიან ინტეგრაციისთვის, ამისთვის ჩვენ ვმუშაობთ საზოგადოებაში, მაგრამ მე ყოველთვის ხედავ იმას, რომ აი როგორ ხედავს ხელისუფლება, არა მხოლოდ დღევანდელ ხელისუფლებაზეა საუბარი, აი როგორ ხედავს თანამდებობის პირებს ეთნიკურ უმცირესობებს, ხო? აი როგორ ხედავს ხელისუფლება ეთნიკურ უმცირესობებს, აი როგორ შედიან მათთან კომუნიკაციაში, აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეთნიკური უმცირესობების ჩარჩო კონვენციის მე-11 მუხლი, სახელმწიფო ენის შესახებ კანონის მე-11 მუხლი, ორგანული კანონის მიხედვით აღნიშნულია, რომ იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც ცხოვრობს ეთნიკური უმცირესობები უმრავლესობაში, იქ თვითმართველობები უნდა შევიდეს კომუნიკაციაში ეთნიკური უმცირესობებისთვის გასაგებენაზე. ამ შემთხვევაში ხო აი ჩვენ შემთხვევაში აზერბაიჯანულია, მაგრამ შეთანხმები გვაქვს სარჩელი დაახლოებით თუ სწორად მახსოვს 3 წლის წინ, ახლაც მიმდინარეობს ეს პროცესი და დიდი მედი მაქვს, რომ აი საბოლოო ჭამში გავიმარჯვებთ და აი მარნეულის მუნიციპალიტეტში შეექმნება ეს მთარგმნელობითი სერვისი, სადაც ამ სერვისის მეშვეობით თვითმართველობა უფრო ეფექტურად შეძლებს, რომ შევიდეს კომუნიკაციაში ადგილობრივ მოსახლეობასთან. ან დიდ რამეს არ ვითხოვთ, ხო? ანუ დაასაქმონ ვინმეს, ვინც იცის ენ აზერბაიჯანული, დაჯდება და მხოლოდ დაეხმარება დოკუმენტების თარგმნაში, განცხადების თარგმნაში. ანუ ხო დიდ არაფერია, ხო? ანუ დიდი ბიუჯეტთანაც არ არის დაკავშირებული, რა დიდ რეფორმებთანაც არ არის დაკავშირებული. ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ გვჭირდება პოლიტიკური ნება. აი რასაც ხედავ, ეს ნება არ არსებობს ეთნიკური უმცირესობების კომპაქტ დასახლებულ მუნიციპალიტეტებში. მე ვფიქრობ, რომ აი გაუკებრობაც აქედან მოდის, ხო? აი როცა ადამიანი, ხო, ცხოვრობს აი ბონისის რომელიმე სოფელში, დმანისის რომელიმე სოფელში, ან მარნეულის რომელიმე სოფელში, ხო? როცა ვერ მიმართავს თვითმართველობას, შესაბამისად მათთვის აი თვითმართველობას ხედავს, აი სახელმწიფოს ხედავს, აი როგორც უცხოს. ანუ ვერ მიმართავს, ვერ მიმართავს თავის პრობლემების თაობაზე, აი ზუსტად აქედან მოდის მთელი ასე ვთქვათ აგრესიაც, ამასაც შეგვიძლია დავნიშნოთ. ან როცა მაგათ ეს შედიან არიცან ხო ქართულ ენას ამძღაროთ და აი როგორი დამოკიდებულება მათ მიმართ, ხო, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აი ჩვენ ამ პოლიტიკის განმავლობაში ხედავთ, რომ აი ეთნიკურად ქართველებსა და აზერბაიჯანელებს, ქართველებსა და სომხებს, ან სომხებს და აზერბაიჯანელებს შორის ურთიერთობა უფრო გაძლიერებულია. სამოქალაქო ინტეგრაცია უფრო აქტიურად მიდის. ამ შემთხვევაში უნდა დაგვეხმაროს ხელისუფლებას ამ მთელი პროცესის განმავლობაში, ხო? ან ჩვენ უნდა ვიგრძნოთ იმას, რომ აი ხელისუფლება ნამდვილად სურს ეთნიკური უმცირესობების სამოქალაქო ინტეგრაცია, მათი საჭიროების გათვალისწინება, მათი პრობლემების მოგვარება.